11. ერის მთავარნი იერუსალიმში დამკვიდრნენ და ნარჩენმა ხალხმა კი წილიყარა, რათა 10-დან 1 იერუსალიმში წმიდა ქალაქში დასამკვიდრებლად მოეყვანათ, დანარჩენი 9 კი სხვა ქალაქებში. დააკურთხა ხალხმა ისინი, ვინც საკუთარი სურვილით დასახლდა იერუსალიმში. აი ოლქების მთავარნი, რომლებიც იერუსალიმში დასახლდნენ, იუდას ქალაქებში კი თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლეოზე ცხოვრობდა. ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი სოლომონისა და ტაძრის მსახურთა შთამომავალნი. დამკვიდრნენ იერუსალიმში იუდას და ბენიამინის ძეები. იუდას ძეთაგან ყათაია, ძე ყუზიასი, ზაქარიასი, ამარიასი, შეფატიასი, მაჰალალეელისა, ფერეცის ძეთაგან და მაყასეია, ძე ბარუქისა, ქოხოზესი, ხაზაიასი, ყადაიასი, იოიარიბისა, ზაქარიასი, შილონისა. ფერეცის ძენი, რომლებიც იერუსალიმში მკვიდრობდნენ, 468 ძალოვანი კაცნი იყვნენ. ბენიამინის შთამომავალთაგან სალუ ძე მეშულამისა, იოყედისა, ფედაიასი, კოლაიასი, მაყასეიასი, ითიელისა, ესაიასი. მის შემდეგ გაბაი და სალაი 928 და იოელი ძე ზიქრისა, მათი მეთაური. იუდა სენუას ძე კი ქალაქში მეორე იყო. უდელთაგან იედაყია იოიარიბის ძე, იაქინი, სერაია ძე ხილკიასი, მეშულამისა, ცადოკისა, მერაიოთისა, ახიტუბისა, ღვთის სახლის მართველი. და მათი ძმები, რომლებიც ტაძრის საქმეს აკეთებდნენ, 822. და ყადაია ძე იეროხამისა, თელალიასი, ამცისა, ზაქარიასი, ფაშხურისა, მალქიასი. და მისი ძმები, მამისახლთა თავკაცები, 242. ყამაშაი ძე ხაზარელისა, ახაზიასი, მეშიმოლეთისა, იმერისა და მათი ძმები. ძლიერი ვაჟკაცები 128, რომელთაც ზაბდიელ ჰაგედოლიმის ძე მეთაურობდა. ლევიანთაგან შემაყია ძე ხაშუბისა, ყაზრიკამისა, ხაშაბიასი, ბუნისა. ლევიანთა თავკაცები შაფთაი და იოზაბადი ღვთის სახლის გარე სამუშავებზე იყვნენ. მადლიერების ლოცვის წამომწყები იყო მათანია, ძე მიქასი, ზაბდისა, ასაფისტისა. მეორე კი ბაკბუკია იყო მის ძმათაგან და აბდა შამუაყის ძე გალალისა და იედუთუნის შთამომავალი. სულ 244 ლევიანი იყო წმიდა ქალაქში. კარიბჭის მცველნი, ყაკუბი, ტალმონი და მათი ძმები. კარიბჭეთა მცველნი 162. დანარჩენი ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი იუდას ქალაქებში თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლოზე ცხოვრობდა. ტაძრის მსახურნი ყოფელში მკვიდრობდნენ, რომელთაც ციხა და გიშფა თავკაცობდნენ. იერუსალიმში ლევიანთა ზედამხედველი იყო ყუზი, ძე ბანისა, ხაშაბიასი, მათანიასი, მიქასი, ტაძარში ღვთის მსახურებისას მგალობლებად დადგენილი ასაფიანებიდან. ვინაიდან მათზე მეფის საგანგებო ბრძანება გაიცა, რომ ყოველდღიური სარჩო ქონოდათ მგალობლებს. ფეთახია ძე მეშეზაბელისა, ზერახისა, იუდას ძეთაგან მეფის მარჯვენა ხელი იყო ყოველ სახალხო საქმეში. ისინი კი, ვინც იუდას ძეთაგან სოფლად თავიანთ ველებზე დამკვიდრნენ, ცხოვრობდნენ კირიათ არბახსა და დიბონში, თავთავისი ქალაქებით იეკაბცეელსა და მათირგლივ სოფლებში, იეშუაში, მოლადაში, ბეთფალეთში, ხაცარშუყალში, ბერ შებახსა და მის შემოგარენში, ციკლაკში, მექონასა და მის შემოგარენში, ყენრიმონში, ცორყაში, იარმუთში, ზანოახში, ყადულამსა და მათ სოფლებში, ლაქირსა და მის ველებზე, ყაზეკასა და მის შემოგარენში და ბერ შებაყიდან ჰენომის ხეობამდე დაბანაკდნენ. ცხოვრობდნენ ბენიამინის ძენი, გებაყიდან დაწყებული, მიქმასა და ყაიაში, ბეთელსა და მის შემოგარენში, ყანათოთში, ნობში, ყანანიაში, ხაცორში, რამაში, გითაიმში, ხადიში, ცებოყიმში, ნებალათში, ლოთში, ონოსა და მშვენიერ ხეობაში. იუდას ლევიანთაგან ზოგიერთი ბენიამინში დასახლდა.